ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობ. სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. როგორ ფიქრობთ, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ აბასთუმანში დამსვენებლების რაოდენობა გაიზარდოს? სისუფთავე პირველ რიგში. წყალი ჭუჭყიანი. სანატორიუმები აუცილებელია. მოშლილია ყველაფერი. ბავშვთა სანატორიუმიც მოშლილია. დიდებისაც, პატარებისაც ისე იგი აბასთუმანი მომსპარე. არც სამფლობელოა. არც პოლიკლინიკა. აღარც აბანოა. აღარც არაფერი არ აქვს ჩვენ. არაფერი რო არ აქვს, არაფერი, რასაც იტყვი, მარტო ცხოვრობთ აერეთ, ეს ტყეც მალე მოისპობა და ვсё დამთავრდა ჩვენი ცხოვრება. ეს ფასადებია გასაკეთებელი, აი ნახეთ, დანგრეულია. უნდა გალამაზდეს აბასთუმანი ახლა, შეხედეთ რას გავს. არც პარკები, არც არაფერი არა საზაფხულო და არაფერი. და რომ გაკეთდება აბასთუმანი და გალამაზდება, უკვე ტურისტის თავისთავად ჩემო. ეს სანატორიუმები იყო შილო დაანგრიეს. რემონტი უნდა, შეაკეთონ. შენობები დგას, რამე და ტურისტი მოვა 2-3 თვეს დაისვენებს. ამ რაინ ადგილს სად ნახავ? კანალიზაცია წყალიც თავი პირდაპირ მდინარიდან მოდის. კაპიტალურადაც უნდა შეკეთდეს. ყველაფერი უკვე გასაკეთებელია. რა უნდა გაკეთდეს? შენობები ზო დანგრეულია, მიგრეულია, სისუფთავე უნდა და ყველაფერი სახლები რაც გასაგრად ტურისტი მოვა. სათამაშო ბავშვებისთვის აგეროშაში უნდა გაკეთდეს. არაფერი არ არის, არც კაროსელები, არც არაფერი არ არის. ჩამოვიდა დამსვენებლები, სათამაშო რაღაც ხო შეიძლება გაერთონ უბრალოდ რა. უამრავია გასაკეთებელი რა. ეხა ოჯახებში არის წყალი ნორმალური, რა დასალევი წყალი რა. უბრალოდ ბინძური წყალი და რა ვიცი.